თბილისის საკრებულოში ახალი ოპოზიციური ფრაქცია დამოუკიდებელი დემოკრატები იქნება. ფრაქციას ნაციონალური მოძრაობიდან წამოსული საკრებულოს დეპუტატები დავით ჯინჭარაძე, გელა ომანიძე და გიორგი ქველაძე აყალიბებენ. პრიორიტეტი კი სოციალური საკითხები, ინფრასტრუქტურა და სამუშაო ადგილების შექმნა იქნება. ამ ეტაპზე ფრაქცია, რომელსაც გიორგი ქველაძე უხელმძღვანელებს, სამკაციანია, თუმცა მოლაპარაკებები სხვა დამოუკიდებელ დეპუტატებთანაც გაიმართება. პრიორიტეტები იქნება ჩვენი სოციალური კუთხით გაუმჯობესება სიტუაციის, ინფრასტრუქტურული პროექტები და რაც შეეხება იმას, რომ მეტი სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას და როგორც გითხარით, კონსულტაციები გვექნება აბსოლუტურად ყველა, თუნდაც პოლიტიკურ ორგანიზაციასთან, რომლის პრინციპებიც დაფუძნებულია დემოკრატიაზე და ამ მიმართულებით მუშაობს ასეთი ორგანიზაცია. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები, რომლებმაც უმრავლესობა თანაგუნდელებთან აზრთა სხვადასხვაობის გამო დატოვეს ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ განხეთქილებასა და ფრაქციის რღვევის პროცესზე საუბრობენ. ისინი არ გამორიცხავენ, რომ უახლოეს თვეების განმავლობაში დედაქალაქის საკანონმდებლო ორგანოში ახალი უმრავლესობა შეიქმნას. ჯერჯერობით არც ერთ ფრაქციაში გაწევრიანებას არ გეგმავს, თუმცა ყველა ძალასთან თანამშრომლობისთვის მზადაა ყოფილი ნაციონალი, ამჟამად კი დამოუკიდებელი დეპუტატი ნიკოლოზ ხაჩირაშვილი. ამ ეტაპზე ვარ როგორც თავიდან გამოცხადდა ეს დამოუკიდებელი მაჟორიტარი დეპუტატი და ბუნებრივი არის მექნება თანამშრომლობა როგორც ახალშექმნილ ფრაქციასთან ისევე უმცირესობასთან და ასევე უმრავლესობასთან. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი. ეს პროცესი რამოდენიმე ხანია მიმდინარეობს, რომ როგორც მე ისევე ჩემმა კოლეგებმა ძალიან ბევრმა დატოვა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ყველა ადამიანი ინდივიდუალურად იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ მე არ გამოვირიცხავ ნაციონალური მოძრაობის უმცირესობაში გადასვლას ქალაქ-თბილისის საკრებულოში. ნაციონალური ფრაქციის რიგების დატოვება დეპუტატებმა არჩევნების შემდეგ დაიწყეს. დღესდღეობით საკრებულოს უმრავლესობაში 26 დეპუტატია, ოპოზიციაში კი 21. ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის განცხადებით იმისთვის, რომ საკრებულოში ძალთა ბალანსი შეიცვალოს, ოპოზიციაში 3 დეპუტატის გადასვლაც საკმარისია. სასაგაბონია ახალი ოპოზიციური ფრაქციის შექმნას მნიშვნელოვნად აფასებს და აცხადებს, რომ პროცესი ნაციონალური მოძრაობის ძალაუფლებიდან ჩამოსაშორებლად მნიშვნელოვანი. შეიქმნება ახალი ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატთაგან, ამ ეტაპზე დამოუკიდებელ დეპუტატთაგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ფრაქციულ რეჟიმში პოლიტიკურმა ჯგუფებმა შეუძლოთ ბოლომდე მივიყვანოთ ის მეტად მნიშვნელოვანი პროცესი, რომელსაც ქვია ნაციონალური მოძრაობის თბილისშიც ძალაუფლებიდან ჩამოშორება. ახლა მხოლოდ 3 დეპუტატის ხარდაჭერა საჭირო საიმისო და შეიქმნას ახალი უმრავლესობა და ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა თბილისშიც გადავიდეს ოპოზიციაში. ფრაქციის რღვევის პროცესთან და ოპოზიციაში შესაძლო გადასვლასთან დაკავშირებით განცხადებას არ აკეთებენ ნაციონალურ მოძრაობაში. თბილისის თვითმმართველ ორგანოში ამ ეტაპზე 5 ფრაქციაა: ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ქართული ოცნება თბილისელები, ქართული ოცნება თბილისი და თავისუფლება. ახალი ფრაქციის შექმნის შესახებ დეპუტატებმა აპარატში განაცხადი გუშინ შეიტანეს. კომისიებში განხილვის შემდეგ საკითხი ბიუროს სხდომაზე გავა, გადაწყვეტილება კი საკრებულოს უახლოეს სხდომაზე მიიღება.